ზუგდიდში დევნილი ოჯახების განსახლების მიზნით 7 მრავალსართულიანი კორპუსის შენდება, სადაც ბინას 1700-ზე მეტი დევნილი ოჯახი მიიღებს. ინფორმაციას ჯანდაცვის სამინისტრო ავრცელებს. უწყების ცნობით, მასშტაბური კომპლექსის მშენებლობის პროცესს ჯანდაცვის მინისტრი მიხეილ სარჯოლაძე ადგილობრივი და საპარლამენტო ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად გაეცნო. მიხეილ სარჯოლაძის თქმით, იძულებით გადაადგილებული ოჯახებისთვის თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობა სახელმწიფოს ვალდებულებაა. მშენებლობის ბიუჯეტი 191 მილიონ ლარზე მეტია. დევნილი ოჯახებისთვის ახალი კორპუსების მშენებლობა ერთდროულად საქართველოს 4 ქალაქში მიმდინარეობს. მიმდინარე თვეში ახალი ბინები ქუთაისში აშენებულ კომპლექსში 850-ზე მეტ ოჯახს გადაეცა. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პროგრამა განხორციელდეს, ეს პროგრამა გაგრძელდეს და რაც ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია ალბათ, რომ რაც შეიძლება სწრაფად ამ ადამიანებისთვისაც გათვალისწინებულია მშენებლობა, აქედან ძალიან ახლოს აფხაზეთის ტერიტორიაზე მალე შეძლონ ცხოვრების გაგრძელება. ადამიანები, რომლებიც ძიმე საყოფაცხოვრებო პირობებში იმყოფებიან, უახლოეს პერიოდში უკვე მათ გადაეცემათ ახალი კეთილმოწყობილი ბინები და ეს იქნება მათთვის უდიდესი ხელშეწყობა.